თუისში კახეთის რეგიონული განვითარების ფონდის ოფისისათვის მსგავსი შეკრებები იშვიათია. აქ შეჯიბრისათვის ემზადებიან. ნარცათა შარში საუკეთესო თუისელი ქალი უნდა გამოავლინონ. მისი ჩატარება პროექტ თემთა მობილიზება საგანმანათლებლო კულტურული და სპორტული ღონისძიებების გზით ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის პრევენციისა და აღმოფხვრისათვის ფარგლებში გადაწყდა. Ქალთა საინფორმაციო ცენტრი ევროკავშირის დაფინანსებით და კახეთის რეგიონული განვითარების ფონდთან პარტნიორობით ახორციელებს პროექტს „თემთა მობილიზება ოჯახში ძალადობის პრევენციისა და აღმოფხვრისათვის“. Სწორედ აღნიშნული პროექტის ფარგლებში ქალთა საინფორმაციო ცენტრის თანამშრომლები ვესტუმრეთ ყანკისის ხეობას სოფელ დუის, სადაც ვატარებთ ქალთა შორის შეჯიბრს ნარჩი და შაში და ასევე დღის მეორე ნახევარში გაიმართება კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ახმეტის მუნიციპალიტეტის ბავშვთა და ქალთა ანსამბლები. Გარდა აღნიშნული აქტივობებისა, პროექტის ფარგლებში დაგეგმილი არის სხვადასხვა არაერთი ღონისძიების ჩატარება, რომელთა მიზანი არის პანკისის ხეობის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება ოჯახში ძალადობის და გენდერული თანასწორობის საკითხებზე. შეჯიბრის დაწყებამდე თამაშის მონაწილეებმა რამდენიმე მოსამზადებელი ხელი ითამაშეს. ისინი ჩვენთან საუბარში აღნიშნავდნენ, რომ აქ მოსვლა აზარტულობამ და სპორტის სიყვარულმა გადააწყვეტინათ. Რატომ გადავწყვეტე? Რა ვიცი, სხვა დართობა არ არის ჩვენსკენ და ამიტომ ძალიან აზარტულად მოთამაშე ვარ ყველანაირ თამაში სპორტული. მაგალითად, ნაც ოჯახში არიან ოჯახის წევრები ჩართულები და მეც მათთან ერთად ისე სხვათა შორის ტვინის გადუკება, მე მგონი ტვინის ამუშავებაა ეს ნარგიც. სოფელში სხვა რა უნდა ვაკეთო? ზამთარი ისეთი გრძელია, რომ შეჯიბრის მონაწილეთა შეკრების შემდეგ პროექტის რეგიონულმა კოორდინატორმა კენჭი ხარა და თამაშიც დაიწყო. შეჯიბრის ყველაზე პატარა მონაწილე 18 წლის ჟანა დადაევაა. მან ევროკავშირის ამავე პროექტის ფარგლებში გასულითვის ივნისში ჩატარებულ მაგიდის ჩოგბურთშიც მიიღო მონაწილეობა. Я была маленькой и очень любила играть в шашки. Играла со своим отцом, он меня научил в шашки играть. შეჯიბრის პარალელურად ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორი ადგილობრივი მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარეს, აპარატის უფროსა და წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე ის პრობლემური საკითხები განიხილეს, რომლებიც ხეობაში ედაგროვილი და მათ გადაჭრაზე ქალთა საინფორმაციო ცენტრი აქტიურად მუშაობს. მათ შორის იყო ამბულატორიის საკითხიც, რომელიც ხეობაში საკმაოდ მწვავედ დგას. რა თქმა უნდა, ამბულატორიაზეც იყო საუბარი. ამბულატორია არის ისეთი თემა, რომ ადგილობრივი ბიუჯეტით რავი ცოტა ძნელი არის მაგის გაკეთება, მაგრამ ჩვენ ყველანაირად ვეცდებით ჯანდაცვის სამინისტროსთან ურთიერთობით, რომ აი ეს საკითხი გადაწყდეს დადებითად. ძალიან ბევრი საქმე გამოიკვეთა. ერთ-ერთი არის ბავშვების საკითხი, რომლებიც სკოლაში დადიან, არ იღებენ მუსიკის გაკვეთვის მონაწილეობას და სხვადასხვა ღონისძიებებში. ამაზე ინფორმაცია ჰქონდათ მათ თქვენს, რომ შემდგომ შეხვედრაზე, რომ ეს იქნება საკოორდინაციო დაიგეგმა, იქნება მეორე საკოორდინაციო შეხვედრა, იქნება აგვისტოს ბოლოს და ამ შეხვედრებსაც დაესწროს ადგილობრივი რესურს ცენტრის უფროსი. ამასობაში დაიგეგმოს განათლების სამინისტროსთან შეხვედრა, რომ მინისტრი უფრო საქმის კურსში იყოს და ჩავაყენოთ რა ხდება პანკის ხეობაში. შეჯიბრის შეხვედრის დასრულების შემდეგაც გაგრძელდა. ნარდისაგან განსხვავებით, შაშში გამარჯვებულის გამოსავლენად მეორე ტური გახდა საჭირო. საბოლოოდ გამარჯვებული სვეტლანა ბორჩაშვილი გახდა. ასეთი შეჯიბრი პირველად ხდება ჩვენთან პანკის ხეობაში ქალებში მითუმეტეს. შეიძლება აქამდე იმართებოდა მამაკაცებში, ახალგაზრდებში, მაგრამ კონკრეტულად ქალებში პირველად გაიმართა ეს შეჯიბრი. და ამან რაღაც სტიმული მომცა. გამარჯვების სურვილი, ის რა ქვია, სურვილი კი, მაგრამ იმისი შესაძლებლობა, რომ გამიმარჯვებდი, ნამდვილად არ მქონდა. სურვილია, რომ გაგრძელდეს ასეთი შეხვედრები, ასეთი თამაშები, ქალებმა იაქტიურონ. აი ამ მხრივ უფრო მეტი სიხარული მაქვს, ვინემ ჩემი გამარჯვება. ქალთა შეჯიბრის მნიშვნელობას ხაზი მის მემონაწილეებმა რამდენჯერმე გაუსვეს. გამარჯვებულებს მედლები და სიმბოლურად ნარდი გადაეცათ. შეჯიბრის დასრულებისა და მონაწილეთა დაჯილდოების შემდეგ ადგილობრივი ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლის მონაწილეობით კონცერტი გაიმართა. პროექტი ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ევროკავშირის დაფინანსებით კახეთის რეგიონული განვითარების ფონდთან პარტნიორობით ხორციელდება. მისი მიზანია პანკისის ხეობის მოსახლეობის ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების და ლტოლვილების ცნობიერების ამაღლება ქალთა წინააღმდეგ მიმართულ ძალადობასთან დაკავშირებული პრობლემატიკის შესახებ.